მოაჩვენებ ჩვენება იქნება იქ კონცერტი იქნება დათმები შოუ და ამ შობაში ამ შოუში იქნება ჩემი მოდელების წარგენა რომლებიც როგორ ზადგა კოლექცია ალბათ ხო კოლექციები მზად არის აქ შეკერე ამერიკაში შეკერე თუ ზოგი ამერიკაში იკერება ზოგი აქ იკერება ზოგი ევროპაში და კოლექტიური ჯგუფით დგება ეს ყველაფერი და იქნება ძალიან დიდი ქონია ჩვენება სადმე როგორ არა მქონია ზოგი ამერიკაში ზოგი ევროპაში და ახლა მინდა საქართველოში იმიტომ ჩამოვედი განახორციელო ეს ყველაფერი და გავდივართ რუსეთზე როგორც საქართველოში არის რაღაც კონკრეტული თარიღები გეგმები? ალბათ საქართველოში ალბათ სექტემბრიდან დაგავებულები ვართ ახლა რომ გავიდეთ ახლო მახლო მეზობლებთან რუსეთთან გვინდა დავამყაროთ პილი ურთიერთობა და რომ გაგვიცნოს ისე როგორც რუსეთში ისევე ევროპაში და საქართველოში რა თქმა უნდა დაიგეგმება დიდი დიდი ივენთები რაზედაც კი, ჩვენ სერიოზულად მუშაობთ ამ თემასთან დაკავშირებით. უბრალოდ ჩვენ ახლა შეკვეთები უკვე გვაქვს, ბუკინგები გვაქვს ივენთებთან დაკავშირებით, ან ახლა ეს აფხული ქალაქიდან ხალხი გადის და რაღაცა და ფიქრობთ ალბათ სექტემბრისთვის ირაკლის გაუკეთოთ სერიოზული განგეზული ჩვენება პრეზენტაცია, რომ ქართულმა მაყურებელმა ხალხმა გაიცნოს და ქართულ შოუ ბიზნესში შემოვიდეს და დაგვიბრუნდეს ეს სიმპათიური მამაკაცი და ნიჭიერი ადამიანი. წასვლას აღარ აპირებ ამერიკაში? არა. ვაი. Ну, хайс же кос. Дрес же кос. Хвал კითხოს. No, no, I made my decision. No. აი, პირები გადავიყვანე ინგლისურზე. ეს გასასწრებო ჩავა, რა თქმა უნდა. გასა ამერიკამაც არ მომცა ვიზა, ის სულ აი მომიდა. ეს გასაცემ როგორ ჩემ პრობლემები შეიძლება. სტუმარი რაღაცა სხვა და გადაიკეთო, შეიძლება იყოს ნანიკო წუწუნაო. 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 ნეგრული ვარიანტი. წუწუნაო. არა, ამერიკის გადავიხადე. საკონსულოს მართალი ხარ შენ. არა, არა მართალი. შეიძლება ნანიკო არ გავიჟო, მე. ხო, იქ ცოტა ისეთი. ბეიბისიტერად ეს დარჩებოდა, ეხა იქ თუ რა. ამდენი სამსახურები მაქვს. ბიმის დეკლა რაცები მოიტანება აღმოჩნდა რომ 200 სახლი მაქვს. აი ყველაფერი მაქვს იმისთვის რომ მე წავიდე და ნახო ნიუ-იორკი. არ მიშვებთ, არ მიშვებთ. ეს ახო ლონდონში. ფერლის ხარ. კარგი, მეგონი საშუალება გვაქვს რომ ნახოთ ვიდეოები. ფაქტობრივად რაღაცები დავათვალიერეთ. მამაკაცები სად არიან გამაგებული? შემდგომში, შემდგომში. მამაკაცები ქართველი ხარ ნიკას. არა, გეუბნები, აი მაგის ის მაქვს, სულ რა ქვია. ხო, კაცები არ არის მოგვარებული თემა საქართველოში. იცი რატომ მოთხונה არის ყარასდროს? კიდე თქვენ ხართ ხო სუსტის კესი? მე არის სუსტის კესი ვარ. და ჩაგრულები. მე და ჩემი ძლიერი იყოს მეორე მამაკაცი. გვაქვს საშუალება ვიდეო ნახოთ? ესეთ კი. აი თუ შეიძლება ეხა მაყურებელს. ხი რა როგორ რა მოგყვება ისეთ ქვია. ექსკლუზიურად. არა, ხოთ? ხოთ ჩართოთ ფირი. ხო, ეს არის კონკურსი ჩვენ ჩავატარეთ. ხო, ეს ძალიან სამწუხაროა მუსიკა მუსიკის გარეშე უშე გამოცხადებული და ჩვენ მუსიკა მოვაშორეთ თქვი რა არის თუ შეიძლება. ესე იგი ეს არის Miss Fashion-ის კონკურსი, ჩატარდა ანტალიაში, ერთ-ერთ ძალიან მაგარ სასტუმროში. ორგანიზაცია გააკეთა New Fashion Life-მა და Fashion TV-მ, სადაც იყო ჩამოსული წარმატებული სახეები სხვადასხვა ქვეყნიდან, 20 ტოპ მოდელი სხვადასხვა ქვეყნიდან, 12 ქვეყანა ღებულობდა მონაწილეობას. რიქსოში ვართ. ეხა გადავედით რიქსოს სანგეიჯში. მე წინათ უყურეთ ხის გადაცემას, რამაზო რომა იყო მეგობრებთან მოსული და ეს რამაზო რომას კონცერტიც ჩემი და New Fashion Life-ის ორგანიზაციის გადაკეთება. ეს არის ჯგუფის სერებრო, ესეც სანგეიჯში. აი რომლებიც ავარავდეთ ჩამოვლენ ხო ჩვენთან. კი, ეს უკვე თემატის კონცერტი მქონდა, ანუ სტრაფი გადასვლები არის. და მეც ვცდილობ რა სწრაფად. კი, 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 დავიწყებ. ვეწევი. ხო, ეს არის კლუბ აურაში, ყავდა ჯაგა და iPromos ჯგუფი, ყავდა ამერიკელი მომღერლები და რა მთელი ამბები. ანუ მთელი ამბები. თქვენ არ ხუმრობთ არა? არანაირად არ ხუმრობთ. სრულიად სერიოზულო. ნახე რა ხდება. ესენი, ანუ ეს იგივე ხო? ეს არის უკვე რამის რა მომწონს რომ აი ესეთ სტრაფ მონტაჟშიც და ესე პატარა კადრებშიც ხვდები რომ აბსოლუტურად დაალაგებული, სწორად ორგანიზებული, ლამაზად გაკეთებული და ხო, ეს ხარისხი არის. იმიტომ რომ დღეს პრინციპში ეს არის მარდან პალასი, სადაც ჩვენ გვქონდა სერიოზული ფოტოსესია, კლიპები, გვყავდა ცნობილი მომღერლები, ალექსანდრა სტენი, ინა, ჯიფსი კინგი და რა ვიცი, ბევრი ვიღაცები. მე გადავედით უცებ მარკუს მეტრეველის ფოტოსესიაზე, გარდა იმისა რომ ჩვენ ვაკეთებთ ფეშენებულ ფოტოსესიებს და ვიღებთ კლიპებს, ვაკეთებთ გარკვეულ ფოტოსესიებს ნობადის სახეებისთვის და აგრეთვე არაცნობადი სახეებისთვის. გეუბნები ვაკლივართ უსოკებს რა. აი ხალხი მეგობრო, პირდაპირ მოვხვდა ხალხი, რაღაცა რომ გაკეთეს. აი დღეიდან იმეგობრებს და მე ოფისი. არა, ერთი რამე მინდა კომპლიმენტებს ივენთებს რა თქმა უნდა და ვიციო მოხარული. მადლობა. ჩამოხვიდეთ და იყო ჩვენთან ერთად. დიდი მადლობა. ერთი რამე ალბათ კომპლიმენტის სახით უნდა თქვა, რომ ხარისხი ჩანს.
Arusiaz riskharze, albat organizebis, kho? Ratkma unda. Pirlo rikshi. Pirlo rikshi organizebis da tan kide chven var brendi, ano da sakmao didi tanxa ikharjeba chvens imens. Ai guna mekitkha, kho? Es khot zalyan didi tanxa. Ki ratkma. Jdeba qvelaperi. Ratkma. Ai tanxis mozieba rogor khteba kho. A, itsit a aris ro ketili adamiani. Chven gvaksel sheklulebebi, ara, vrot mi arts vezeb sponsorebs, azgvagarit, imito tviton sponsori gvezebs, imito chven uzet maksimalu reklamas, garda imisa ro New York Fashion Life aketebs garqvel organizatsias, chven uketebt im brendebs, romlebits chven ში დევს რაღაც გარკვეულ თანხას უკეთებს სერიოზულ რეკლამებს ევროპაში, აზიაში და ამერიკაში. ანუ მარტო ტელევიზიის დახმარებით, ხო, რა თქმა უნდა. სიცე დიდია. რა თქმა უნდა. ხო, ну, რა ვიცი, ყველაფერი კეთდება საკმაოდ ნორმალურად. ეხლა ჩვენ გვაქვს რიქსოსებთან ხელშეკრულება, რიქსოსი არის საკმაოდ დიდი ქსელი. თან აქვს ძალიან ბევრი სასტუმროები, ძირითადად მუშაობენ ივენთებზე და რა ვიცი, ჩვენ New York Fashion Life-მა ავიღეთ რიქსოსების ისე. იმ საიდან მოხდი ამ ორგანიზაციაში მართლა New York Fashion? მე მუშაობ, მე ცხოვრობ საზღვარგარეთ უკვე 20 წელია ნანიკო და რა ვიცი, ვიმუშავე Fashion House National-ში, ვიმუშავე Ministry of Sound-ში, Head Candy-ში, Fashion TV-ში და მე უბრალოდ რაღაც ეს New York Fashion Life-ის ამერიკა მიზიდავს და გავაგზავნე რაღაც CV-ები, რაღაცები, ერთი 4-5 თვე ველოდე, პასუხს და მე ისე მოხდა, რომ ონლაინ ეგზამენი მქონდა და გავიარეთ და Skype-ით. კი, Skype-ით. Skype-ით მას ამერიკასაც ვერთავ ხო Skype-ში, აი ვერაფერს. ვერაფერს ვერ ვაკეთებ, შეზღუდული ვარ, აი გალიაში დავრბიო, მაგრამ ნუ დიდი მედი, მაგრამ ყველაფერი კარგად იქნება. კი, დარწმუნებული ვარ ამაში. ჯანმრთელობაც კარგად გვექნება. ნამდვილად მთავარია გარის ხო. აიდან დაიწყო. არა, ის მეტად ნიკო ვიცი. და ერთი ორი მაყურებელი თუ ზის ტელევიზორთან, რომელიც შეიძლება მიხვდეს უბრალოდ. თუ რაზეა საუბარი. გამიხარდა რომ გაგიცანი, რა ვიცი, მე მგონი ჩვენი დრო იწურება. ნიკა შეიძლება ხო მე და არა ისე რაღაცნაირი ფაქტურებია ბიცეპები შეიძლება მივიდე ნახო ნახატული და ეს ყველაფერი არა იქ ნახე რაღაცა ზოლები ჰქონდა რაღაცა წვრილი რაღაცით გაკეთებული და სერიოზული პრობლემა გვაქვს ნიკა მე მანიკენს ვეფერებოდი პირველი ნახევარი გადაცემა და შენ ესკიზებს ეფერებოდი მე მიყვარს კარგი ნამუშევარი და იმიტომ ამაზია ძალიან და სუფთა გემრიელი და რაღაცნაირად განსხვავებული ძალიან განსხვავებული და საინტერესო აი ეს მიჯღაბნი ესკიზებს არ უყურებ ესე სამი არ წამოვიგეთ იმიტომ რომ რაღაც დეფილის ჩატარება აღარ გვინდოდა და ირაკლიმ გადაწყვიტა რომ ის წაბიღოთ ესკიზები და ნამუშევარი ნახე რა რეზარება იცი ზოგადად ამბობენ რომ დიზაინერები ვერ ხატავენო ანუ პარალელურად უჭირთ ორი საქმის კეთება და კიდევ ერთი სტერეოტიპის მეორე ტიპი პირველი შენ დამდენ ენაზო ჩალეცეთ ესე იგი ყველაფერი თუ ჩავთვლით სვანურს და მეგროლს შეიძლება მეგროლიციცი დიდი ბოდიში ბოდიაში შეგიძლიათ გამოჩეთ მაგარია კაი მაშინ რა ხარ ამდენი ენაზო კალენდრის ჩამოხევაც ვასწავლოთ ეგა ძალიან რთულია მოსედე 7 ენა ქართული რუსული ინგლისური, გერმანული, თურქული, სვანური და მეგრული. ხო, ნუ ერთნაირად ვართ რა, მეც მეგრული ჩათვით შვიდს საუბრობ. ცოტა ჰოლანდიური, ცოტა ჰოლანდიური, ცოტა. ხო, კიდე ერთი გზავნილი ძინის სასლანოვმა დაწერა, რომ დიმიტრი გიშროვს წარმატებას და დიდი იმედი მაქვს, რომ ჩვენ შოუ ბიზნეს რამე ეშველება შენ თუ გვეყოლები. დიდი მადლობა, ძალიან დიდი მადლობა. გვეყოლები, ნუ შეგპირდა ყოველ შემთხვევაში ახლა გეგმებს მოილებს მაქსიმალურად ვცდილობ, რა თქმა უნდა, ყველა ერთმანეთს უნდა ამოვუდგენთ ხარში, რომ რაღაც რაღაცები უფრო განმავითაროთ და უფრო ვიყოთ მიღწევადები და წარმატებული. ერთი კითხვა, რამდენი წელია საჭირო თქვა და რა რესურსი გვაქვს იმისათვის, რომ ჩვენი შოუ ბიზნესი დაიმსგავსოს რამეს? მოკლედ. ა ჩვენ შოუ ბიზნესი რამის გავს? უბრალოდ ჩვენ შოუ ბიზნეს მარკეტინგი არა აქვს და ჩვენ შოუ ბიზნეს ფინანსური მხარდაჭერა არა აქვს. ასე ხიყო ძალიან კარგი. ჩვენი შოუ ბიზნესი რამის გავს? მაგრამ მარკეტინგი არ გავს. რამის გავს? მარკეტინგი და ფინანსური დახმარება, რა თქმა უნდა, ფინანსები ყოველთვის ძალიან მნიშვნელოვანია და ეს არის თავარი, რა თქმა უნდა. ასე მეგობრებო, ყველაფერი კარგად იქნება. ცოტა დამზარე დანიკო. არა, გადაცემის დასრულების რომ მე მინდა რომ მან ჩამოხიოს კალენდარი. აა, მოდ გასწავლო? მიდი. იცი რა რთულია, ნახე. ნახე, ძალიან ძალიან სპეციფიურია. აი, აი აქ კიდევ ხელს და გარბიხარ ბოლომდე. ფინიშის ხაზი. ფინიშის ხაზი. კედოსვე დაეჯახო. კედოსვე დაეჯახო. ჩვენთვის ძალიან დიდი პატივია. არის, არის, არავის არ ვაგელეჯინებთ მაგ კალენდარს არის დროს კი. სიამოვნებით შეიძლება არ მომიღო. ობა! იეს! მაგრამ ეს ყველაფერი რატო გავაკეთებინეთ, იცი რომ დაგენახათ რა ლამაზია, მაგრამ სამწუხაროდ კაცები ეფარებოდნენ მის. არა, მაქსიმალურად გავიწიე უბრალოდ, მაგრამ მოდი, ასე გავიწიე. ერთად დავათაროთ გადაცემა. დაიმშვიდობთ მაშინ თქვენ. ძალიან დიდი მადლობა. მე თქვენ დაგემშვიდობთ. ძალიან დიდი მადლობა. რა მეენაზე დაიმშვიდობთ. და წარმატებას გისურვებთ. ჩუს. ჩუს. ძალიან მოკლედ გერმანულად ჩუს. ჩუს. ჩუს.
ახლა ამთავრდა.